ვაცნობთ ღვინის ინდუსტრიაში, სექტორში ახალ შესაძლებლობებზე უნდა მოგვიყვეთ, რომელიც კომპანია თბილღვინომ დანერგა. საქმიანობისთვის ცნობილი არის, რომ თბილღვინო ღვინის ბაზარზე აქტიურად ოპერირებს უკვე წლებია და კომპანიამ ექსკლუზიური იმპორტის სტატუსიც დამატებითი შესაძლებლობებით შექმნა საოჯახო მეურნეობებისთვის, ღვინის ბიზნესის განვითარებისათვის და მათ შორის ცნობადობის გაზრდის მიმართულებით. დიახ, დღეს ჩვენი სტუმარია ალექსანდრე მარგველაშვილი. ალექსანდრე არის თბილღვინოს მარკეტინგის მიმართულების ხელმძღვანელი. მე მის რამდენიმე პრეზენტაციას დავესწარი ბოლო 2 წლის განმავლობაში. დღეს ის ჩვენთან მობრძანდა იმისთვის, რომ გვესაუბროს არა მხოლოდ კომპანიის გეგმებზე და ზოგადად ინდუსტრიაზე, არამედ საოჯახო მეურნეობების მხარდაჭერის საკითხებზეც, რაც სხვა შორის თბილღვინო და მისმა გუნდმა არც მეტი და ნაკლები სტრატეგიად დაისახა. მოკლედ, ყველაფერი დანარჩენისთვის, ქალბატონებო და ბატონებო, იცნობდეთ აწ უკვე ჩვენი სტუდიიდან ალექსანდრე მარგველაშვილი, თბილღვინოს მარკეტინგის მიმართულების ხელმძღვანელი. გილომშვიდობის. როგორ გრძნობ თავს? კარგად, მადლობ თავად. კარგად, არა მიშა სადაც. მიწლებენ და უძლებ, ესეთ რეჟიმში ვარ. და კარგად გადის, მიდის ყველაფერი. გავიდა დრო, თქვენი პრემიუმ ხაზის პრეზენტაციები იყო ბოლო, როცა დავესწარი მათ შორის თქვენს პრეზენტაციასაც. რა შეიძლება იყოს ის მთავარი მონაგარი, რაც ერთის მხრივ თბილღვინო, რომელიც 3 ათეული წელია ცოტა მეტი უკვე წარმოადგენს საოჯახო მეღვინეობას, არაჩვეულებრივი ბრენდი, უმაღლესი ღირებულებებით, იმავდროულად ყოველთვის იყო ჩართული მსოფლიო მეღვინეობის თემატიკაში. დღეს ამან სრულიად სხვა ტრანსფორმირება ჰპოვა. მოყევი რასთან გოგსა? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ახსენეთ უკვე თითქმის 30 წელია საოჯახო მეღვინეობა ვართ და საქართველოს, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ქვეყანაა. ჩვენ მეღვინეობა როცა დავიწყეთ, საქართველოში არ იყო საკმარისი კომპეტენცია მეღვინეობა მევენახეობაში 30 წლის წინ და იმისთვის რომ განვითარებულიყავით და საერთაშორისო დონეზე ავსულიყავით, ყოველთვის ოდითგანვე მუშაობდით საერთაშორისო კონსულტანტებთან. ეს იქნებოდა მეღვინეობა მევენახეობაში თუ ზოგადად ღვინის ბიზნესში ან ღვინის მარკეტინგში. იტალიელი კონსულტანტები ეხლაც არიან, ხო, ჩართულები? ჩვენ მეღვინეობა მევენახეობაში იტალიელი კონსულტანტები ყავს, მაგრამ 25 წლის წინ დაიწყო ეს ისტორია, როცა ფრანგი, ავსტრალიელი, იტალიელი და ამერიკელი კონსულტანტი მევენახეები ყავდა. ისევე როგორც ბიზნესის მიმართულებით და ღვინის მარკეტინგის მიმართულებით, რომელიც საკმაოდ სპეციფიური მიმართულებაა, ჩვენ ყავს ფრანგი, ახალზელანდიელი და ამერიკელი კონსულტანტები და მრჩეველები და მეგობრები. ფაქტია თუ არა ის, რასაც მე ვხედავ ბაზარზე, ვხედავ საზოგადოებაში, რომ საქართველოში უცხოური ღვინის მოხმარება ცალსახად მზარდი ტენდენციით არის წარმოდგენილი. შეგიძლია თუ არა დაადასტურო ეს ჩემი ეჭვი, რომელიც არის ბაზარზე, რომ სულ უფრო მეტად კითხულობენ სრულიად ახალი ტიპის და ახალი გეოგრაფიების ღვინოებსაც მათ შორის. ნამდვილად და ამას ადასტურებს, რომ ღვინის მაღაზიებში ან უბრალოდ რესტორნებში თუ შეხოთ ღვინის სიაში შეხვდებათ მეტი და მეტი უცხოური ღვინოები და ეს ალბათ ბუნებრივიც არის, როგორც ვახსენე, საქართველოში ღვინის კულტურა, ასე ვთქვათ, არც ისე დიდხანს ითვლის, მიუხედავად იმისა, რომ უძველესი ღვინის ტრადიცია გვაქვს და შესაბამისად ქართული მოხარებული უფრო გათვითცნობიერებული ხდება უცხოურ ღვინოებშიც, აინტერესებს, უნდა რომ ისწავლოს, რაც მხოლოდ დადებითია ჩემი აზრით და სწორედ ეს იყო იმის მიზეზი თუ რატომაც, ერთ-ერთი მიზეზი თუ რატომაც ჩვენს გადავწყვეტეთ, რომ უცხოური ღვინის გაცნობა ქართული მომხმარებლისთვის იქნებოდა სწორედ ამ დროს. და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ რაზეც ვისაუბრეთ ჩვენი ეს საერთაშორისო გამოცდილება, საერთაშორისო კონტაქტები და ჩვენი რესურსები გამოგვეყენებინა ამ მიმართულებითაც. და შესაბამისად მოთხოვნიდან გამომდინარე შეიქმნა ახლა ჩვენი მაყურებელი, რასაც კადრშიც ხედავს, ეს არის thewine.g's ესე რომ ვთქვათ საიტის ვებგვერდი, პორტალი, სადაც ეს უცხოური, როგორც ახალი ზელანდიური, ფრანგული, იტალიური თუ ასე შემდეგ, ვისთანაც თბილღვინო პარტნიორს მათი ღვინოები წარმოდგენილი, საიდანაც შეუძლიათ მარტივად იყიდონ, ხო, ალბათ ეს ღვინოები.
თუმცა შენ მინდა იცოდე ალექს მოპატიე, რომ ეს არის აი ამ ფონზე ხარ, რასაც ვხედავთ, თბილღვინოს გუნდმა რეალურად Divine. ანუ რო იყოს გამოხატული და ეს სპელინგს ხო იცი ისეთი მნიშვნელობა ამ ბრენდირებისას, რომ ჩაქრჩეს. Divine-ი არის ამ შემთხვევაში რო აკრიფოთ, გვერდი, მაგრამ რეალურად პოზიციონირებს როგორც Divine. დიახ, იმისთვის რომ Divine.gr კარგი დომეინია, საკმაოდ პირდაპირია, ვერ მიხვდები, უბრალოდ გაიჭირდება, ვერ მიხვდე თუ რაზე არის საუბარი. და იმისთვის რომ ქართულ ენაზე გადმოგვეთარგმნა, ყოველთვის არის ხოლმე დაბრკოლება, როცა არტიკლი არის და ასე ვთქვათ, Divine-ი გამოვიდა კარგი. იმპორტირებული თემის წეღან პრეზენტირებისას ერთ-ერთი მიზეზი არისო, რის გამოც ეს პორტალი შეიქმნა. მოყევი კრებსი მიზეზებისა, რამაც გადაგაწყვეტინათ ამ ამბის ჩამოყალიბება. როგორც საოჯახო მეღვინეობა და კვლავ ამ თემას დავუბრუნდებით, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ საერთაშორისო ველზე, ასე ვთქვათ, განვითარებისთვის, რაც შეიძლება მეტი გვესწავლა, გვინახა საერთაშორისო წარმატებული მაგალითები, ყოფილიყავით იმ წარმატებული მეღვინეობის სფეროს ნაწილი, რასაც ქვია საერთაშორისო მეღვინეობა, რაც ასე ვთქვათ, საქართველოს მაინც ახალი არის, ახალი ქვეყანა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მსოფლიოში ცნობილი ბრენდები არიან ფრანგული, იტალიური, ამერიკული, სხვა ახალი თუ ძველი ქვეყნები, რომლებიც ღვინოს აწარმოებენ და იმისთვის, რომ ჩვენ განვითარდეთ, ჩვენს ნამდვილად იქ უნდა ვიყოთ. შესაბამისად, ჩვენ დაახლოებით 2 წლის წინ გადავწყვიტეთ, რომ ეს საკითხი, როგორც ასე ვთქვათ, უკვე ბიზნესი და იმპორტის მიმართულებით დაგვეწყო, რაც დაიწყო ჩვენი მოკვლევით, ასე ვთქვათ, ჩვენი ოჯახის და ჩვენი გუნდის რესურსებით მოვიკვლიეთ, მაგრამ პარტნიორობით ხო წლებს გამოვიდა. მოვიკვლიეთ პირველ რიგში რა მიმართულებით, რა მეღვინეობები და ამაში ძალიან დაგვეხმარნენ ის ჩვენი საერთაშორისო კონსულტანტები, რომლებიც 10 წლეულები ამ სფეროში არიან და ჩვენ რაც გავაკეთეთ არის შევარჩიეთ ცნობილი ღვინის ქვეყნებიდან ასე ვთქვათ, ყველაზე ფლაგმანი რეგიონები რაც არის, იმ რეგიონების საუკეთესო მეღვინეობები, ასე ვთქვათ, როგორც იტყვიან ხოლმე, ხელით ნარჩევი მეღვინეობები ავირჩიეთ, რომლებიც უცხოეთში ყველა კარგი რესტორნის ღვინის სიაში შეგხვდებათ და გვინდოდა რომ სწორედ ის მეღვინეობები იქაც საოჯახო მეურნეობები იყო თქვენ სათვალავში თუ გაცდით ამას და ამ შემთხვევაში უბრალოდ მიაწექით ყველაზე მაგარი ღვინოები უცხოეთში. საერთაშორისო ზოგადად წარმატებული მეღვინეობების ასე ვიტყოდი 90%-ზე მეტი ისედაც საოჯახო მეღვინეობებია. ამას არ აქვს მნიშვნელობა მათ ზომას, ეს იქნება, არ ვიცი, 20,000 ბოთლის წარმოება თუ მრავალი მილიონი ბოთლის წარმოებებელი კომპანიები, ისინი თითქმის ყოველთვის საოჯახო მეღვინეობები არიან. და სწორედ ჩვენი ასე ვთქვათ თვითმიზანი არ იყო საოჯახო მეღვინეობები, ჩვენი თვითმიზანი იყო საუკეთესო ხარისხი გვენახებინა ქართველი მომხმარებლებისთვის და ეს პროექტი ნაწილობრივ ასე ვთქვათ შემეცნებითიც არის, იმიტომ რომ საშუალებას ასე ვთქვათ ვაძლევთ ქართულ დიახ რომ გაიცნო მსოფლიო ღვინოებს და გარდა შემეცნებითისა საბოლოო მომხმარებლისთვის ასევე ქართული ღვინის განვითარებისთვის იქნება ეს ძალიან საინტერესო პირველ რიგში ჩვენთვის და რა თქმა უნდა ჩვენი ასე ვთქვათ კოლეგებისთვისაც, იმიტომ რომ რაც მეტი ძლიერი საერთაშორისო მეღვინეობის მაგალითები გვექნება საქართველოში, უკეთ შევძლებთ ჩვენს განვითარებას. დარწმუნებული ვარ ნაფიქრი გაქვთ აი ამ პორტალიდან გამომდინარე, Divine-ის თემიდან გამომდინარე, ეგრეთ წოდებულ ასიმილაციაზე საერთაშორისო ფარგლებში რას გულისხმობ ახსნი. ეს არის ერთგვარი უკავშირი, როცა Divine ქმნის პორტალს უცხოური ღვინოებისთვის და ქართული ღვინოები იმავდროულად წარმოდგენილნი არიან სხვადასხვა საერთაშორისო პორტალებზე. რა არის თქვენი აზრით მეტი გასაკეთებელი საიმისოდ, რომ ქართული ღვინოების რაც შეიძლება მეტი აღრევა მოხდეს იმ უკვე კარგად დამკვიდრებულ საერთაშორისო ბრენდებში? საინტერესო კითხვაა, ამაზე შეიძლება საათობით ვისაუბროთ. მაგრამ ჩემი აზრით მეღვინეობაში წეღანაც ვახსენე ეს საკითხი, მეღვინეობაში რასაც ქვია ბრენდ ბილდინგი ძირითადად ხდება პრემიუმ მიმართულებით და ეს ძირითადად ხდება სარესტორნო სივრცეში, ანუ რასაც ჰორეკა სექტორს ვეძახით და პრემიუმ სპეციალიზირებულ ღვინის მაღაზიებში. ქართული მეღვინეობის ცნობადობა ახლა
საკმაოდ მზარდია დასავლეთშიც და არა მხოლოდ დასავლეთში, განვითარებულ ღვინის ბაზრებზე და ასევე ქართული ღვინის ხარისხის საკითხიც საკმაოდ მზარდი არის. ქართული ღვინის ხარისხი ყოველ წელს, ასე ვიტყოდი, უკვე იზრდება. ჩვენ შეგვიძლია რომ გავაცნოთ ხარისხიანი ქართული ღვინოები უცხოელებს და ჩვენ თუ შევძლებთ რომ აი ამ პრემიალურ სეგმენტში დავიმკვიდროთ თავი, ჩვენ სწორედ იმ საზოგადოების, ასე ვთქვათ, იმ ლიგაში ვითამაშებთ, რა ლიგაშიც ის დიდი მეღვინეობები თამაშობენ. რაც ამ პროექტის მიზანიც თავისთავად არის. კი. და როგორც უკვე ვისაუბრეთ, ძირითადად ეს საოჯახო მეღვინეობებია, ასე ვთქვათ, პირადი კავშირები დავამყარე იმ მეღვინეობების, ასე ვთქვათ, როგორც წარმომადგენლებთან, ისე ძირითადად ოჯახის წევრებთანაც, მათ ძალიან აინტერესებთ საქართველოს როგორც ქვეყანა და კულტურა და ამის დიდი ნაწილი ქართული მეღვინეობაც არის და ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით ის ხალხი, რაც შეიძლება ხშირად ჩამოიყვანოთ საქართველოში, ვაზიაროთ ჩვენ კულტურას, გავასინჯოთ ჩვენი ღვინოები და ისინი რა თქმა უნდა, როცა დაბრუნდებიან თავიანთ ქვეყნებში, იმ ასე ვთქვათ, თავიანთ სანაცნობო წრეში ისაუბრებენ მეტს ქართულ ღვინოზე და ქართულ მეღვინეობაზე. ეს ის სანაცნობო წრეა, რომელიც განსაზღვრავს ღვინის ინდუსტრიაში ყველაფერს. ზუსტად. ესეც ასე. ალექსანდრე მარგველაშვილი. ალექსანდრე არის თბილღვინოს მარკეტინგის მიმართულების ხელმძღვანელი. საზოგადოება მიცის BMG-ს დამოკიდებულება პირადად ჩემი თბილღვინოს მიმართ, მისი მესვეურების მიმართ. ეს არის გამორჩეული ღირებულებების მატარებელი კომპანია, რომელსაც არც ერთ ეტაპზე მე ცხადია ვლაპარაკობ ბიზნეს საზოგადოების და ქვეყნის განვითარებიდან გამომდინარე. ამითაც არაფერი შეშლიათ ღირებულების ნაწილში. დღეს უკვე მას შემდეგ რაც ალექსანდრემ გადაწყვიტა და უკვე მედიის საშუალებითაც არის წარმოდგენილი საზოგადოების წინაშე ზურას და გაგას მარგველაშვილებს მთელი იმ დიდ ოჯახობას შეუძლიათ უბრალოდ იამაყონ, რომ ყველაზე მაგრად რა ურჩევნია მამულსა იმუშავა ზუსტად თბილღვინოს შემთხვევაში. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ რამდენიმე პრეზენტაციას ალექსანდრესი დავსწრები ვარ, ალექსანდრე მარგველაშვილის. ეს მისი სატელევიზიო დებიუტით შედგა და დარწმუნებული ვარ BMG-მ მისი სახით მნიშვნელოვანი და საინტერესო ახალი რესპონდენტი შეიძინა. მოკითხვები თბილღვინოს მესვეურებს, ზურას გაგას, ალექსანდრეს მთელ მშობლებს, ბებიებს, ბაბუებს და წარმატებები. დიდი მადლობა. წარმატებები.